ომის 11 წლის თავთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილი მიხეილ სააკაშვილს მიმართავს საქართველოს პრეზიდენტი ყოფილი პრეზიდენტის ინტერვიუს ეხმიანება. პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ვთქვი, რომ არასდროს გავაკეთებდი კომენტარს სააკაშვილის განცხადებებზე, მაგრამ ამ მისმა ბოლო ინტერვიუმ 2008 წლის ომის დროს დასავლეთთან ურთიერთობის შესახებ გადაკვეთა ყველა ზღვარი და ზიანს აყენებს საქართველოს სტრატეგიულ ინტერესებს. სააკაშვილის განცხადებები ამახინჯებს ისტორიას და შევრაცხყოფელია ჩვენი მოკავშირე ერებისთვის და ლიდერებისთვის, რომლებიც საქართველოს გვერდითგან ან დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ასეთი სიცრუე და არასწორი ინტერპრეტაცია არის უპასუხისმგებლო და მიუღებელი ყოფილი პრეზიდენტისგან, წერს პრეზიდენტი ზურაბიშვილი და აღნიშნავს, რომ იბრძოლებს ყველა მსგავსი მცდელობის წინააღმდეგ, რომელიც ძირს გამოუთხრის საქართველოს და პარტნიორების სტრატეგიულ ურთიერთობებს.